მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ. აი ესეთი ძალიან ძალიან საჭირო ინფორმაციები და ამ ინფორმაციები თქვენ იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული, ან პირიქით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენ წინაშეა ლენორმანი და დღეს მოგაწოდებთ ინფორმაციას ლენორმანისგან, თუ როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში. როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში, რასაც ჯერ წარმოდგენაც არ გაქვთ. Როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში. ვნახოთ აბა. როგორ ხედავთ ლენორმანი თქვენ ეხლა? Მოდით შევეკითხოთ, ეხლა როგორ ხედავთ? აბა ვნახოთ. Ехла როგორ ხედავთ? Ехла როგორ ხედავთ? Аба амჯერად როგორ ხედავთ? Ехла ხედავთ კმაყოფილს, უფრო ფინანსური მიმართულებით და ვნახოთ აბა პირად ურთიერთობებში თუ ხართ ესეთი კმაყოფილი როგორც ფინანსურად. Pirat urtiertobebshi, ცოტა დაულაგებელი გაქვთ ეს urtiertobebi და უფრო მეტად ლაპარაკში ხარჯებით, ვიდრე urtiertoba გაქვთ. Ხო, რაც შეეხება ფინანსურ urtiertobas, იცით რა არის, გარკვეულწილად მოქმედებს თქვენ პირადულ urtiertobazedats. Როცა ფინანსურად არ არის ადამიანი კარგად, ხო? Da, ეს არის ძალიან ეკონომიურად ასე რო უჭირს და რაღაცა, ეს პირდაპირ აისახება პირად ურთიერთობაზედაც. Აქ თქვენ შემთხვევაში მშვენიერი ფინანსური მდგომარეობა გაქვთ, ამ ხრივ დამშვიდებული ხართ. Ეს არის პირველი ვარიანტისთვის. Da, აი ნახეთ, საუბრები, მხოლოდ საუბრები პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ეს ეხლა ესე ხედავთ თქვენ ლენორმანი. Მოდით ეხლა ვნახოთ. Როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში? Როგორ შეიცვლება? Რაღაცა გადის თქვენი ცხოვრებიდან. Ან შეიძლება ვიღაც. Ვნახოთ. Ai აქ ჩანს რაღაცა წარსულში მიდის თქვენი უსიამოვნება აი ამ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Შეიძლება ამ უსიამოვნებას გააყოლოთ კიდევაც ეს პიროვნებაც და წარსულში გაუშვათ აი ამ კონფლიქტთან და ამ უსიამოვნო აი ამ ურთიერთობებთან ერთად. Აი ნახეთ. Შეიძლება ითქვას, რომ აი ერთგვარი დისკომფორტი გაქვთ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Კი ბატონო, როგორ არა გზნობები იყო ყველაფერი. Magram gaput da es urtiertoba, ai aimgura, ragats gamochta kide ragatsa damatebiti, ase vtkvat, ai tsalkvesha dinebebi, esmit ai am pirovnebis ragatsa iseti tvisebebi, romelsats adre ver atqobdit, ver grznobdit am pirovnebis, ai am ragatsa am utsnob tvisebebs da es qvelaperi tken gaiget, amoitsanit, ai am urtiertobashi man gamoamzhgavna es urtiertoba. Da, aba vnahot tkveni damokidebuleba am pirovnebis mimart, ai am akedan gamomdinare. Mitzermoceris doneze gakvt ekhla am etapse mitzermocera da rogori khasiatis mitzermocera es. Rogori khasiatis misim khridan titkos mas unda sherigeba isel unda dabruneba. Დაბრუნება, მაგრამ თქვენ უარს ამბობთ. Მოდით ახლა ვნახოთ აქედან გამომდინარე, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება, პირადი ცხოვრება, ვნახოთ როგორ შეიცვლება პირადი ცხოვრება. Პირადი ცხოვრება თქვენ თვითონ, ესე იგი, ცვლით თქვენი ნებით ამ თქვენს პირად ცხოვრებას. Ამ შემთხვევაში თქვენი ნებით ხდება და აი ნახეთ. Თქვენი ნებით ხდება თქვენი პირადი ცხოვრების შეცვლა და დამშვიდება, სულიერად მშვიდდებით. Თითქოს რაღაც ტაიმაუტი გინდათ აიღოთ, აი ამ ურთიერთობის მერე.
რაც სამხრივად თქვენი მხრიდან ამთავრებთ, უსვავთ წერტილს და ვნახოთ ამის მერე როგორ შეიძლება თქვენი ცხოვრება. Თქვენი ცხოვრება რაღაცა პერიოდი იქნება სტაბილურობა და ეს სტაბილურობაც მოგწინდებათ და აი ნახეთ ამის მერე უკვე ჩანს თქვენი დაოჯახება ძალიან ისეთი მოულოდნელი. Ვნახოთ აბა ამ დაოჯახების მიღმა ვინ ჩანს. Am dau jachebastan, dacă am șirebit, ai ei supe gamocindat, veni momavali, razedat, armot genat, argaut. Am dau jachebastan, dacă am șirebit, chans, gza, romelic, ai etkvarim, ahale armocena, ai knebat, kventvis, titko, sarac, gasa, reps, argept, traac, tkvens, tchovreba, sarac, ahal, arebs, arept. Da, ai es ahali gza, ikneba bednierebis, momtanit kventvis. Modit vnahot es ahali gza, rogori ikneba tkventvis, razedat tsarmodgena ar gakt. Qvelaprisgan tavisupali, qvelaprisgan აი სუდი რაც იყო თქვენ ცხოვრებაში ყველაფერი გადის და რჩება მხოლოდ სიკეთე, ბედნიერება და დაწყვილება. დაწყვილება. აი ნახეთ, გაძლიერება. ეს არის სტაბილურად, სტაბილური ბედნიერება. სტაბილური ბედნიერება. ეს სადღაც აი ახლო მომავლის პერსპექტივა. Ახლო მომავლის, აი თქვენი გაძლიერება ჩემო კარგო და თქვენი პარტნიორი როგორც თქვენს გვერდით. Ეს რაც შეეხება ესე იგი, როგორ შეიძლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში. Მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენ რაიდერსაც. Ара რაიდერს კი არა, აი ამ დიდი ლენორმანს, ეს არის ჩემი კეთილი დასტა, რომლიდანაც ყოველთვის კარგი პროგნოზები მოდის. Მოდით ვნახოთ დიდ რაიდერს, დიდ ლენორმანს შევეკითხოთ, როგორ ხედავს თქვენს, აი ამ რაღაცა სიახლეებს, რაზედაც თქვენ წარმოდგენა არ გაქვთ. Აბა ვნახოთ, რა სიახლეები შეიძლება მოხდეს თქვენს ცხოვრებაში უახლოვეს პერიოდში. Ai nachet, es aris gzajvaredini, romelic, ese igi, gzis gazaqaria, dzveli, tsudi, midis tsarsulshi, kholo akhali bednireba, ai nachet, igeve gasagebi amovida. Igeve gasagebi bednirebasan dakavshirebit, ai nachet. Kortsilis toli, ragatsa didi bednireba da sikharuli, modis tkvens tskhovrebashi. Სიახლეების სახით. Აი ნახეთ, აქაც დაწყვილება ამოვიდა, საოცარი არ არის. იგივე წეროები ამოვიდა, რაც აქ იყო. რაც აქ იყო. იგივე ინფორმაცია დაადასტურა ამ დიდმა ლენორმანმაც. ესე იგი, აქედან გამომდინარე, დასკვნა გავაკეთოთ, როგორ შეიძლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში. შეიძლება აი ასე. Ასეთნაირად, ყველაფერი ცუდი წარსულში დარჩება და ახალი სიახლეები მოდის თქვენ ცხოვრებაში, დაწყვილება და ახალი გზა. Ახალი გზა, აი ზუსტად იგივე კომბინაცია განმეორდა ამ დიდ ლენორმანში. Ეს არის პირველი ვარიანტისთვის. Როგორ შეიძლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში? Აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. Ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტი რა სიტყვის ახლა. Მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია იქნება. Როგორ შეიძლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში? Მოდით ვნახოთ, როგორ გხედავთ ახლა. Ახლა როგორ გხედავთ? Ახლა როგორ გხედავთ ლენორმანი თქვენ? Როგორ გხედავთ ახლა ლენორმანი? Როგორ გხედავთ ახლა? Აბა ვნახოთ. Ახლა. Ახლა გხედავთ აი ასეთნაირად, რომ არც იქ ითხართ, არც აქ ითხართ, რაღაცა სიახლეების მოლოდინში ხართ, ელოდებით რაღაცა სიახლეებს, აი განსაკუთრებით პარტნიორთან დაკავშირებით.
da ai amas ai nahet partnerdan dakavshirebit da urtiertobasdan dakavshirebit meore varianti aba vnahot ekhla sadgam anvaotsot ekhla es tema meore varianti როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში? ნახოთ აბა როგორ შეიცვლება, როგორ ხედავს პატარა ლენორმანი ამას. როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს მომავალში? Ragața siahlebis perioadă de când schorebași. Zalian argi siahlebis, ciarops ragața. Ragața ciarops da, este când armot genara, gapt, este ti ragața șemodis când schorebași. Ragața argi. Argi da, ama vedros ai stabiluri, este stabilurat argi. Modit nahota ba raris escargi. Raunda egos escargi nahota ba. Ხო, ეს არის თან გამაფრთხილებელი არგანიც ამოვიდა, თან გაფრთხილებთ, აი ამ კარგთან დაკავშირებით, რაც კარგით შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ეს გამოიწვევს ლაპარაკს, მითქმა, მოთქმას. Შეიძლება მოშურნე ადამიანებიც მოგიმრავდეთ, ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით. Ეს იქნება ერთგვარი გასაფრთხილებელი, აი ეს გამაფრთხილებელი არკანი, რომელიც თქვენ გაფრთხილებთ ამასთან დაკავშირებით, რომ ფრთხილად იყოთ, რომ ასეთი ადამიანები თქვენ სირგულივ გაჩნდებიან. Აი, უნდა იყოთ თქვენ ფრთხილად ჩასაფრებული. Და აბა, რა მიმართულებით იქნება კარგი ამბავი ეს? Რა მიმართულებით? Აი, რაღაც სიახლეების პერიოდია. Gasagebi amovida da es gasagebi rastan dakavshirebit aris. Upro finansuri mkhare gainteresebt tken, finansebi amovida ak. Finansebi stabiluri finansebi, samsakhuri. Samsakhuri tken. Tken akhlo momavali, ai esetia nakhit zalyan bedniyeri da kmaqopili khart. Aba თქვენი პირადი ურთიერთობები მაინტერესებს, პირადი ურთიერთობები. Აი ნახეთ, პირადი ურთიერთობებიც აი ასეთი ამოვიდა ახლო მომავალში. Გამოჩნდა თქვენი პირადი ურთიერთობებიც, მოკლედ. Ძალიან კარგი, მაგრამ ფინანსურად უფრო გიმართლებთ. Მინდა გითხრათ ფინანსურად. Ძალიან გიმართლებთ ფინანსურად და მინდა გითხრათ რომ აი ახალი რაღაცა გამოსავალი ჩანს, ახალი გზები. Da, ragața sinatle, ai am ahali gzidan. Didi tsarmateba, didi siharuli, didi gamartleba. Da, gargoulțilat, dacuilebat, da, es ramdinat chance, es perspectiva și da, ujaheba, es uke personaluri gashlis tema. Ho, dacuilebat chance, partnerului, ragața este urtiertoba chance. Magram, ეს უკვე ძალიან ისეთ ფართო თემა და კიდევ ვითხოვს და ითხოვს კიდევ არკანების ამოღებას. Მოკლედ რომ გითხრათ, აი ძალიან კარგი გამონათება ჩანს, სიახლეების სტაბილური კმაყოფილება, აი კაი ხანი, რამდენიმე წელი იქნებით ძალიან სტაბილურად კმაყოფილი, აი ამ რაღაცა ახალი სიახლეებით. Ეს სიახლეები ეხება უფრო ოჯახს, ფინანსებს, აი რაც თქვენ გაინტერესებთ, გესმით, რაც თქვენ გაინტერესებთ. Იმდენად რომ აი მოშურნე ადამიანებიც კი გაგიჩნდებათ, იმდენად კარგად წამოვა თქვენი საქმე. Ეს იყო მეორე ვარიანტისთვის. Მოდით აბა შევეკითხოთ ახლა ეს დიდ ლენორმანსაც, რამდენად დაადასტურებს აი ამ ინფორმაციას. Დიდი ლენორმანი როგორ ხედავს, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში? დიდი ლენორმანი. Როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში? Აი ნახეთ, აკაც ამოვიდა მრავალმხრივი კმაყოფილება, მრავალმხრივი, გესმით? Ფინანსური, ეს იქნება პირადით, საქმიანობა, სამსახური, მუშაობა, ფინანსები, აი რა ვიცი, აი ყველანაირად. Სიყვარული და ასე შემდეგ. Ну, რა თქმა უნდა, არის აქ პრობლემაც, რომელიც გამოჩნდა უსიამოვნების სახით.
არ არის გამორიცხული ეს. Აი ნახეთ სტაბილურობა ამოვიდა აქ. Stabilurba, informația, informația, rumelsa tkven miigebt, miigebt ai am finans finans chiar am maqopilebi ragatsa ai iseti informatsiis taobaze romelis zalyan dit maqopilebas mokvrit. Ai nakhet gzat chans titkos gza, titkos unda gaemgzavrot sadghats, ai es gza aba ras mogitant tkven, ras mogitant aba es gza. Ეს გზა, აი ნახეთ რას მოგიტანთ, მშვიდობას და რაღაცა ახალს, წარმატებას, მრავალმხრივ წარმატებას და ეს გზა მოგიტანთ კიდევ და კიდევ რაღაცა, აი თითქოს რაღაც ახალი არხები იხსნება, ახალი არხები რომ რაც შეიძლება მეტი წარმატება და მეტი წარმატება მოდის თქვენკენ. Ძალიან კარგი ინფორმაცია, აი ძალიან კარგი. Ესე იგი, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში? Აი ასე. Აი ასე კარგად შეიცვლება, ჩემო კარგო. Პირველი ვარიანტიც კარგი იყო და მეორე ვარიანტიც უკეთესი კიდევ. Ძალიან მიხარია. Მაგრამ კიდევ გეუბნებით ფრთხილად იყავით მოშურნე ადამიანებთან. Ამისათვის ძალიან კარგია ლოცვები. Santlis anteba, ისე რომ სანთელი არასოდეს არ მიატოვოთ მარტო რომ ხანძარი არ გაჩნდეს, სანთლის ანთება. Და საქმეველის აღჩოლება ბინაში, რომ დაცულები იყოთ ნეგატიური ძალებისაგან, ჯადოსგან, ავითვალისაგან, შურიანი ადამიანებისგან, წამოსული აი ამ ნეგატიური ენერგიებისგან, რომ იყოთ დაცული. Აი ეს იმოქმედეთ. Ну, ყველაფერი კარგად იქნება. Აი ესეთი იყო ჩვენი ინფორმაცია, ამასთან დაკავშირებით, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში. Აი ასე შეიცვლება, კარგად შეიცვლება, ჩემო კარგებო. გისურვებთ სულესი კარგად ცხოვრებას, მშვიდობიანად, წარმატებულად, ჯანმრთელად და პირად ცხოვრებაშიც გაგიმართლდეთ, კარიერა, ბიზნესშიც და ყველაფერში. Და არ დაგავიწყდეთ ლოცვა, ვინაიდან ყოველგვარი სიკეთე, ეს არის ღვთის მადლი. Ათი თეთრიც რომ ვინმე გაჩუქოთ, ესეც ღვთის მადლია და ყველაფერზე უნდა გამოვხატოთ მადლიერება, მადლობა ღმერთს ამისთვის, მადლობა ღმერთს ყოველი დღისთვის, მადლობა ღმერთს ყოველი თეთრისთვის და ყოველი ლარისთვის, მადლობა, მადლობა, მადლობა. Რაც უფრო ხშირად გამოთქვამთ მადლიერებას ღვთის მიმართ და სამყაროს მიმართ, უფრო მეტი წარმატება წამოვა თქვენკენ, უფრო მეტი და უფრო მეტი. Ასეთნაირად შემოკარგებო ჩვენი დღევანდელი საუბარი დასასრულს მიუახლოვდა. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დაალაიქეთ და ჩემი ტელეფონის ნომერი და ყველაფერი წერია ვიდეოს ქვემოთ, ვისაც მოესურვება პერსონალურად აროს გაშლა და მე შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ მომწეროთ, დამიმესიჯოთ, რომელი აპლიკაციაც მოგეხერხებათ, გაწკობთ და ვიდეოს არის საშუალებით გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად აროს კარტი თქვენსავე წინასწარ შედგენილ შეკითხების საფუძველზე. ხომ გესმით, ამ შეკითხვებზე თქვენ მიიღებთ პასუხებს აროდან. თქვენ ამ შეკითხვებით იქნებით, ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული კიდევ და კიდევ. Სულ ვიმეორებ აი ამას, ამ მშვენიერ ფრაზას და მინდა გისურვოთ ღვთის ფარველობა, ჩემო კარგებო, და მომავალ შეხვედრამდე.